პირველ რიგში მინდა მადლობა მოუხადო ცენაკის მუნიციპალიტეტს, მერს და საკრებულოს ამ გადაწყვეტილების მიღებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სენაკის ახალგაზრდობის ცენტრს მიენიჭა დიმიტრი ჯაიანის სახელწოდება და ეს იქნება აქაურობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იმპულსი ახალგაზრდებისთვის, მათი მომავლის განვითარებისთვის და მოტივაცია იმისთვის, რომ უფრო ნიჭიერები და უფრო მაგრები იყვნენ. წელს ჩვენ გავარემონტეთ დარბაზი, შევაკეთეთ, რაც იყო გასაკეთებელი შიდა მხარე, მომავალ წელს ფასადს ყველაფერს განვაახლებთ და ასევე დაემატება შესასვლელში მარცხენა მხარეს ბატონი დიმას პროფილი მარმარილოზე ამოტვიფრული. გადაწყვეტილება მიიღო ადგილობრივმა ხელმძღვანელობამ და მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი და კარგი გადაწყვეტილება, რისთვისაც მადლობა მინდა მე მათ უთხრა, რომ აი ამ ცენტრს კულტურისას, ჩვენი მოსწავლე ახალგაზრდობის აღზრდისას დაერქვა დიმას ჯაიანის. მე დიმას იმიტომ ვამბობ, მოგეხსენებათ, რომ ოფიციალური სახელი მისი დიმიტრია, მაგრამ ჩვენთვის ყველა ახლობლებისთვის ის დიმა იყო და დიმა დარჩება.